სულ რამდენიმე დღე გვაშორებს 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებამდე, რომლის შედეგების მიხედვითაც მომდევნო მთავრობის შემადგენლობაში დაკომპლექტდეს. რას ნიშნავს და როგორ ხდება ეს? ამ ვიდეოში მოგიყვებით, რა შემთხვევაში დააკომპლექტებს მთავრობას ამჟამინდელი ოპოზიცია და რა შემთხვევაში გვეყოლება კვლავ ერთპარტიული ხელისუფლება. დავიწყოთ მარტივი სტატისტიკით. უკვე 12 წელია ქართული ოცნება რჩება ქვეყნის ხელისუფლებაში. ამ პერიოდში საქართველოში სულ 3 საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა. 2012 წელს, 2016-ში და ბოლოს 2020 წელს. ოცნებამ სამივე არჩევნებში საპარლამენტო უმრავლესობა მოიპოვა, თუმცა ბოლო ორ შემთხვევაში ეს მაჟორიტარული სისტემის ხარჯზე მოხდა, რომელიც, როგორც ისეთ უკვე გაუქმებულია. 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები სრულად პროპორციული სისტემით ჩატარდება. ნახოთ რა შედეგები ჰქონდა ქართულ ოცნებას წინა არჩევნებში პროპორციულ სისტემაში. ბიძინა ივანიშვილის პარტიამ ხმათა 50%-ზე მეტის მოპოვება მხოლოდ ერთხელ, 2012 წელს შეძლო, მაშინ როცა პარტია პოპულარობის ზენიტში იყო. რას ნიშნავს ეს წლევანდელი არჩევნებისთვის? ხელისუფლების რეიტინგი ბოლო წლების განმავლობაში არ გაზრდილა, პირიქით დაიკლო. ამას ადასტურებს თუნდაც ბოლო პერიოდში შეტანებული სხვადასხვა სოციოლოგიური გამოკითხვა, გარდა ტელეკომპანია იმედის დაკვეთით ჩატარებული კვლევებისა. ანუ შანსი, რომ ქართული ოცნება ხმების 50%-ზე მეტის მოპოვებას შეძლებს და მთავრობას ერთპიროვნულად დააკომპლექტებს, მცირეა. არც იმის ალბათობაა დიდი, რომ ის რომელიმე სხვა პარტიასთან შეძლებს კოალიციის შეკრას. ყველა მსხვილი ოპოზიციური სუბიექტი, რომელსაც 5%-იანი ბარიერის გადალახვის შანსი აქვს, ამორჩეულს პირდება, რომ ქართულ ოცნებასთან კოალიციას არ შეკრავს. როგორ კომპლექტდება მთავრობა? მთავრობის დასაკომპლექტება დაუცილებელია პარლამენტის შემადგენლობის 9-ზე მეტმა, ანუ მინიმუმ 76-მა დეპუტატმა 150-დან მდობა გამოუცხადოს კონკრეტული საარჩევნო სუბიექტის მიერ წარდგენილ პრემიერ-მინისტრთა და მინისტრთა კაბინეტს. ეს პროცედურები კონსტიტუციით მკაცრადაა გაწერილი. კერძოდ, ცესკოს მიერ არჩევნების საბოლოო შედეგების გამოცხადების შემდეგ პარლამენტი იკრიბება და იწყება მთავრობის ასარჩევად მუშაობა. კანონის თანახმად, პარლამენტს ამისთვის ორი კვირა აქვს. თავდაპირველად, პრემიერ-მინისტრობის საკუთარ კანდიდატს წარადგენს არჩევნებში პირველ ადგილზე გასული სუბიექტი. ეს შეიძლება იყოს პარტია ან პარტიათა კოალიცია. არ აქვს მნიშვნელობა ამ სუბიექტს რამდენი პროცენტი ექნება აღებული. 6, 30 თუ 70. თავარია გადალახული ჰქონდეს 5%-იანი საარჩევნო ბარიერი და აღებული ჰქონდეს სხვებზე მეტი ხმა. პარლამენტი კენჩს უყრის პრემიერობის აღნიშნულ კანდიდატსა და მის კაბინეტს. იმ შემთხვევაში, თუ აღნიშნული შემადგენლობა ვერ მიიღებს დეპუტატთა უმრავლესობის, ანუ მინიმუმ 76 დეპუტატის მხარდაჭერას, პრემიერის კანდიდატის წარდგენის უფლება უკვე სხვა საარჩევნო სუბიექტზე გადადის. ამ შემთხვევაში ზუსტად იგივე პროცედურა უნდა ჩატარდეს და ვადებიც იგივეა. თუ პარლამენტმა მთავრობა მეორე ცდაზეც ვერ დაამტკიცა, პრეზიდენტი ვალდებულია დანიშნოს რიგ გარეშე არჩევნები. ვის რა შანსი აქვს დააკომპლექტოს მთავრობა? თუ ქართული ოცნება პირველ ადგილზე გავა, მაგრამ საპარლამენტო უმრავლესობის მოსაპოვებლად ხმები არ ეყოფა და ვერც სხვა პარტიებიდან გადაიბირებს ვინმეს, მაშინ ის მთავრობას ვერ დააკომპლექტებს. ასეთ შემთხვევაში ბურთი ოპოზიციური პარტიების მოედანზე გადადის. თუ ოცნებას არ აქვს საპარლამენტო უმრავლესობა, გამოდის, რომ ამ უმრავლესობას ჯამურად კრავენ ოპოზიციური პარტიები. ანუ იმ შემთხვევაში, თუ პარლამენტში ოცნების პრემიერ-მინისტრობის კანდიდატურა ჩავარდება, ოპოზიციას შეუძლია თავად შეთანხმდეს პრემიერობის საერთო კანდიდატზე. ეს კანდიდატი შეიძლება იყოს რომელიმე ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი, ან შეიძლება იყოს პოლიტიკურად ნეიტრალური. ამასთან არ არის აუცილებელი პრემიერობის კანდიდატი წარმოადგენდეს კოალიციაში შემავალ ყველაზე ძლიერ ოპოზიციურ პარტიას. პრემიერის არჩევის გარდა დასაკომპლექტებელია მინისტრთა შემადგენლობაც. პარლამენტი კენჩს უყრის არაცალკე აღებული პრემიერის კანდიდატურას, არამედ მთლიანად მთავრობის შემადგენლობას. ამიტომ მინისტრობის კანდიდატთა ვინაობაც უნდა შეთანხმდეს კოალიციის წევრ პარტიებს შორის, რათა ამ კანდიდატებმა აღნიშნული პარტიების ნდობა მოიპოვონ. თუმცა არსებობს სხვა შესაძლებლობაც. როცა ოპოზიციური პარტიები ერთ პოლიტიკურ კანდიდატზე ვერ თანხმდებიან, განიხილება ტექნიკური მთავრობის ჩამოყალიბება. რა არის ტექნიკური მთავრობა? თუკი პარტიები პრემიერობის კანდიდატად პოლიტიკურად ნეიტრალურ პირს აირჩევენ, რომელიც მინისტრებად ასევე ნეიტრალურ პროფესიონალებისგან დაკომპლექტებულ გუნდს დაასახელებს, იქნება ტექნიკური მთავრობა. როგორც წესი, ტექნიკური მთავრობის ფუნქცია კონკრეტულ გარდამავალ პერიოდში მართოს ქვეყანა, რათა დაიძლიოს კრიზისი და შემდგომ დაანიშნოს რიგ გარეშე არჩევნები. არსებობს ეგრეთ წოდებული ჩიხში შესვლის სცენარიც. ეს სცენარი განვითარდება, თუკი რომელიმე ოპოზიციური პარტია, რომელიც ხმებით აუცილებელია კოალიციური მთავრობის დასამტკიცებლად, ხელს შეუშლის ამ პროცესს და არ ითანამშრომლებს დანარჩენ ოპოზიციურ პარტიებთან. მარტივად რომ შევაჯამოთ, ქართული ოცნება მთავრობას დააკომპლექტებს, თუკი ხმათა 50%-ზე მეტის, ანუ მინიმუმ 76 მანდატის მოპოვებას შეძლებს. ხოლო ამჟამინდელი ოპოზიცია მთავრობას დააკომპლექტებს, თუ ოპოზიციური პარტიები, რომლებიც ბარიერს გადალახავენ, შეძლებენ სულ მცირე 76 მანდატის მოპოვებას ჯამურად და საერთო პრემიერსა და მინისტრთა კაბინეტზე შეთანხმებას. არ უნდა დაგვაუწყდეს ეგრეთ წოდებული დაკარგული ხმების შესახებ, რომელსაც შესაძლოა გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდეს ამარჩევნებში. ამის შესახებ უფრო ცვლად წაიკითხავთ ჩვენს სტატიაში, რომლის ბმულსაც ვიდეოს კომენტარებში იხილავთ.